გამარჯობა. თქვენ უყურებთ ყველაზე მაგარ პოლიტიკურ სატირას Talk Show-ს ეთოქზე. ევროპარლამენტმა რეზოლუცია მიიღო და მოითხოვა გათავისუფლდეს მიხეილ სააკაშვილი და სანქცირდეს ბიძინა ივანიშვილი. მთავრობამ გაიწიოს LGBT პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი და გამჭვირვალობის შესახებ კანონი. ახლა რა ხდება რეალურად? ევროპარლამენტი, რომელიც დაკომპლექტებულია კუბილიუსებით, იუკნევიჩებით, ფონ კრამონებით და სხვადასხვა ოდიოზური ფიგურებით, რომლებიც ფინანსური ლობიზმის შედეგად ირჩევენ პოზიციებს და მიდგომებს, წრებია სააკაშვილის ლობისტებად გვევლინებიან. რაც ამერიკული ფარას, ანუ ამერიკული რუსული კანონის მიერ არაერთხელ გამოვლენილა თუ როგორ იხდიან მილიონებს სააკაშვილის ოჯახი თუ კეზერაშვილი, რომ საქართველოს წინააღმდეგ გადაწყვეტილებები მიაღებინონ, მოუწოდებენ ევროკომისიას, რომ სააკაშვილის გამოშვება გვაიძულონ, ივანიშვილი დაასანქცირონ, უვიზო მიმოსვლა გადაგვიხედონ, LGBT პროპაგანდის აკრძალვაზე კანონპროექტი უკან წაგვაღებინონ და გამჭვირვალობის კანონპროექტიც გაგვაუქმებინონ. დავიწყოთ უვიზო მიმოსვლის საკითხით. არავინ მოტყუდეთ, რომ ამ რეზოლუციით შესაძლებელია უვიზო მიმოსვლა გაგვიუქმონ. ევროკომისია, რომელმაც უნდა განიხილოს ეს რეზოლუცია, ვერ მიიღებს უვიზო მიმოსვლის გაუქმებაზე გადაწყვეტილებას, თუ 27-ვე წევრმა სახელმწიფომ ერთსულად არ მიიღო ამის გადაწყვეტილება, რაც რასაკვირველია გამორიცხულია. ამიტომ უვიზო მიმოსვლას არაფერი ემუქრება, ვინც ამის თაობაზე ნერვიულობ და შეგიძლიათ დამშვიდდეთ. რაც ეხება მიშას გამოშვებაზე საუბარს, ეს პირველი შემთხვევა არაა. გასულ წელსაც გვაწვებოდნენ მიშა გამოუშიტყდებაო, მაგრამ არც მიშა კვდებოდა და ვერც მისი უკანონო გამოშვება გვაიწულეს. რაც ეხება ივანიშვილის დასანქცირებას, ეს ოპერაც შარშან უკვე მოვისმინეთ, როდესაც ევროპელი პენსიონერების ოფიციალურ ქურს ევროპარლამენტმა მედია მენეჯერი უწოდა. საქართველოდან დევნილი საწყალი კეზერა, გაქურთული ევროპელი პენსიონერების ევროებით იწმენ და სულ ცრემლებს თურმე. ასეთი სამართლიანია ევროპარლამენტარების რეზოლუციები. რაც ეხება LGBT პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონის გაუქმებას და გამჭვირვალობის კანონის უკან გაწვევის მოთხოვნას, საქართველო არავის ვასალი ქვეყანა არაა და არც უნდა იყოს. მის შიდა პოლიტიკურ საქმეებს წყვეტს ქართველი ხალხი და არა კუბილიუსი და ფონ კრამონი. მოკლედ, ეს რეზოლუცია რეალურად მიღებულია იმისათვის, რომ აქ არსებულ აქციებს მუხტი მოემატოს, ხალხის ფოთვები გამოიწიოს და ხელისუფლების მიმართ ეჭვები გააჩინოს. რაც სწორად ინფორმირებულობის პირობებში რასაკვირველია შეუძლებელია მოხდეს, ამიტომ მორიგი ნაცარში ჩასავარდნად გამზადებული კოვზი გადმოგვიგდეს. გუშინ საკუთარი მამის უკანალში დანით დამჭრელი და პოლიციელებზე მოლოტოვის კოქტეილით თავდამსხმელი ლაზარე გრიგორიადისი გადავისუფლდა სალომე ზურაბიშვილის შეწყალების საფუძველზე. რასაკვირველია, ოპოზიციურ არხებში ლაზარეს გმირად წარმოჩენის სერიოზული მარათონიც დაიწყო. მეზობლები ესალმებიან, როგორც ხედავთ, ისინი ხდებიან ტაშით, აი ხედავთ, რომ გულშემატკივრები ბევრი ყავდა ლაზარეს. ანუ დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის მანძილზე ქართველ გმირებად გვესახებოდნენ მერაბ კოსტავა, ზვიად გამსახურდია, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ბიჭები, როგორც აფხაზეთში, ისე ცხინვალში, და მათ ფონზე გმირის სტატუსს აკრავენ ლაზარე გრიგორიადის. ყველაზე შავბნელ ტრაგიკომედიაშიც კი წარმოუდგენელია ასეთი სურათი და ოპოზიციურ ფლანგზე ეს რეალობა დგას. ნუ იტყვით, და ლაზარეს სიხეში სერიოზული დისკომფორტები ჰქონია. მეტიც, შეიძლება ითქვას, რომ ნაწამები გამოვიდა. აბა მოусმინოთ, რით არის უკმაყოფილო მისი პატიმრობის მანძილზე. ყველაზე მეტად რა გიჭირდათ? მუსიკის გარეშე ყოფნა. პრობლემები, აი მაღაზია, ტენდერი აქვს მოღებული საზიზღარ მაღაზიას, აი პროსტა საშინელება, რაც მაღაზიაში ხდება მართლა. შვილო, რა მაღაზიის ტენდერი და მუსიკალური პლეილისტი? შენ ვის მხარესაც იბრძვი, მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს შენ ხელა ახალგაზრდებს გვამებზე აბავნენ, უმოწყალოს ცემდნენ და აუპატიურებდნენ. შე აი როგორც ხედავთ, თქვენ უკვე ლაზარე არის თავისუფალი. ის რა დაგვიძახეთ და გაგონთავისუფლეს, როგორ უნდა? აკრავა. შეზო. რეიპის ნაცების მხარეს ბრძოლა ვახსენეთ და არ შემიძლია ელენე ლაკახოშტარიას არ შევეხო, რომელიც სანდრო გირგულიანის მეგობარი იყო და შემდეგ მისი მკვლელების თანამებრძოლი გახდა. ლაკას რომ რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტიდან ყოველ თვე ასეულობით 1000 რუბლი ერიცხება, ეს ახალი ამბავი არაა. ამ ფაქტის გაპრავება ხან რით იცადეს, ხან რითი. ჯერ იყო და სოლიკო ვირსალაძის თანამომავლები ვართ და საავტორო უფლებების ფული გვერიცხებაო. სოლიკო ვირსალაძის ფული არის არა რუსული ფული, არამედ საქართველოსთვის საამაყო ფული. მერე ლიაკას მამამ რუსულ ფულს იმიტომ იღებთ, რომ ტანკების საყიდი ფული არ დავუტოვოთო. ეს არის სოლიკო ვირსალაძის დიდი ქართველი ხატვრის თანხა და დაუტოვო რუსებს. რომ ისე ტანკი იყიდონ და იარაღი. მოკლედ, რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ვიდეო, სადაც ლიაკას დედმამა წერენ რუსეთის მხარის წარმომადგენლებს, როგორც წინაზე შეგოდით, ისე ვისე ჩაგურიცხეთ თანხა რუბლებში და ყველა ჩარიცხვა რომ ერთობლივად მოხდეს, თუ შეიძლებაო. ტიპები ოფიციალურად ზიან რუსულ ფულზე და ყველაზე მეწყვირიან ჩვენ პროევროპელები ვართ, ქართული ოცნებაა რუსულიო. მეტი აბსურდი რა უნდა იყოს, მართლა რთულია წარმოდგენა. თან
ქალბატონი ლიაკა, რომელმაც ბაკალავრის და შემდგომ სამაგისტროს მოსკოვის მგიმოში დაამთავრა, 90-იანების მიწურულში წავიდა რუსეთში სასწავლებლად, მაშინ როდესაც ნებისმიერ ქვეყანაში შეეძლო ესწავლა. თან მის ოჯახს ფულიც არ აკლდა, რომ ეგ მოიმიზეზო საქაო და სადაც გავწვით იქ ვისწავლეო. მან და მისმა ოჯახმა თავად აირჩიეს რუსული განათლება მიეღო ძვირფას რუსეთთან მებრძოლ ლიაკას. აი ასეთ აბსურდში გვიწევს ცხოვრება, სადაც ნამდვილი რუსი ლიაკა რუსეთთან მებრძოლად გვევლინება. კრიმინალი ლაზარე გმირად და სადაც სააკაშვილის გამოშვებას გთხოვენ კრეფსიტი კუბილიუსები და ასევე ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებას. ხო და როგორც ცნობილი ვიდეო მიმიგვეუბნება, ნელა ზვიადია, არ შეგაშალოს ხელი. დღეს ამით გემშვიდობებით. შევხვდებით შემდეგ კვირას, კვლავ ეთოქსო.